Kapitalis bazrisa da leasingis dargis ganvitarebis perspektivebi sainvestitsio shesadzreblobebi regionuli ekonomika aghnishnul sakitkhebze dges bias qovelsliur sainvestitsio forumze imsjeles. Tsremendeli forumis ert-erti mtavari tema alternativuli dafinansebis mekhanizmebi iqo ghonisiebas 15-ze meti kveqnidan 500-amde delegati daestro. Nusa Shubashvili dilidan mushaobda forumze, nusa rogoria khedva kapitalis bazris ganvitarebastan da kveqnis sainvestitsio potentsialis maksimalura datvisebastan da კავშირებით გისმენთ. Ანა, როგორც აღინიშნა, წლევანდელი ბიას ფორუმის ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იყო სწორედ ალტერნატიული დაფინანსების მექანიზმების განვითარება, მათ შორის კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტების განვითარება. როგორც დღეს ფორუმის მონაწილეებმა და ღონისძიების მონაწილეებმა აღნიშნეს, ჩვენთან საუბარში საქართველოს მართლაც აქვს შესაძლებლობა და პოტენციალი, რომ გახდეს, ასე ვთქვათ, რეგიონის ფინანსური ცენტრი, თუმცა ამისთვის აუცილებელი არის, რომ დამატებითი ნაბიჯები გადაიდგას კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტების გასავითარებლად. ასევე დღეს აღინიშნა, რომ ლიზინგის დარგი საკმაოდ კარგი ტემპებით ვითარდება ქვეყანაში, თუმცა აუცილებელი არის, რომ და ამ მიმართულებით მთავრობასთან უკვე მიმდინარეობს კონსულტაციები, რომ სხვადასხვა მხარდამჭერი მექანიზმები არსებობდეს. აღსანიშნავია არის, რომ დღევანდელ ფორუმს ასევე ესწრებოდნენ სპეციალისტები და პოტენციური ინვესტორები სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნეთ, საქართველო მართლაც არის ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება და აქტიურად განიხილება ქვეყანაში სხვადასხვა ინვესტიციების განხორციელების შესაძლებლობა. დღეს ასევე ფორუმს დღის განმავლობაში ესწრებოდნენ სხვადასხვა ექსპერტებიც და მათ ისაუბრეს ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში, ევროპის ქვეყნებში რა გამოცდილება არსებობს ალტერნატიული დაფინანსების მექანიზმებთან დაკავშირებით. იყოს ცალკე, ვინაიდან არასაბანკო სფეროს, როგორც არის საინვესტიციო საბანკო საქმიანობა, ვენჩურული კაპიტალი, იგივე ბირჟები, აქვს საშუალება მოემსახუროს რეგიონის ქვეყნებს. და ეროვნული ბანკი კურირებს ქართულ საბანკო სექტორს და ეს აუცილებლად უნდა გაიყოს, თუ გვინდა რეგიონში საქართველო გახდეს ფინანსური ცენტრი. ამას მოყვება ვენჩურული კაპიტალის, ანგელოზ ინვესტორების, კერძო კაპიტალის ფონდების განვითარება, კაპიტალური ბაზრების განვითარება. საქართველოს ბირჟაზე შეიძლება დარეგისტრირდეს უზბეკური, ყაზახური, აზერბაიჯანული და სხვა მდიდარი რეგიონის ქვეყნების, სადაც მინერალური წიაღისეული არის ძალიან დიდი რაოდენობით და მათ ჭირდებათ მილიონობით გრძელვადიანი კაპიტალი და საბანკო სისხლით ისინი წინ ვერ წავლენ. ამიტომაც საქართველო ამისგან დიდ სარგებელს მიიღებს. უკვე საინტერესო ხდება ლიზინგის ბაზარი საქართველოში, რომელიც თქვა ჩვენი მეზობლისთვის თურქეთში და საერთაშორისო ბაზარზე იგივე, ზუსტად იგივე პროდუქტებით, ზუსტად იგივე ტენდენციით მივდივართ და ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის ლიზინგის განვითარება, ეს არის პირდაპირ თითოეული თეთრი ჩადებული ეკონომიკის ბიზნესი, ეკონომიკას, ქვეყნის ეკონომიკაში. ჩვენ მუშაობთ სახელმწიფოს მთავრობასთან ერთად ამ საკითხზე და საომალოდ გვექნება უკვე, რომელიც თუ ხელშეწყობა იქნება ამ კუთხით, ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვისაც. ჩვენი კომპანია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ინვესტიციებს ახორციელებს ისეთ დარგებში, როგორიცაა ტექნოლოგიები, ციფრული ეკონომიკა. ჩვენთვის საინტერესოა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რადგან აქ ბევრი ნიჭიერი ადამიანია. ჩვენ ვაკვირდებით ქართულ კომპანიებს, ვსწავლობთ მათ პოტენციალს და ვფიქრობთ, რომ მოვძებნით პარტნიორებს ადგილობრივ ბაზარზე. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კერძო ოჯახები ის მიერ დაგროვილი ინვესტიციებისა და აქტივების მართვის მიმართულება სულ უფრო პოპულარული ხდება. ბევრ ქვეყანაში არსებობს ოჯახური ბიზნესების მენეჯმენტი, რომლის საშუალებითაც ადამიანები მართავენ საკუთარ ქონებას. ეს მიმართულება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ მიმართულებით, რომ იზრდება შესაძლებლობას აქტივები მაქსიმალურად დივერსიფიცირებული იყოს. დღევანდელი ფორუმის მონაწილეებმა ასევე აქტიურად განიხილეს თავად საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობა და ამ მიმართულებით არსებული გამოწვევები. როგორც ფორუმის მონაწილეები აღნიშნავდნენ, ის, რომ საქართველო ზოგადად ბიზნეს გარემო კარგი და მოსახერხებელი არის, მათ შორის უცხოელი ინვესტორებისთვის, ჩანს საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგებშიც, თუმცა დღევანდელ ფორუმზე დასახელდა საქართველოს წინაშე არსებული რამდენიმე
საკითხი და გამოწვევა, ერთად ასეთ გამოწვევად სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანებების წარმომადგენლები მიიჩნევენ ადამიანური კაპიტალის, ადამიანურ კაპიტალს და ზოგადად სამუშაო ძალას ქვეყანაში. ამასთან დღევანდელ ფორუმზე დასახელდა მთლიანობაში ქვეყანაში ინფრასტრუქტურული პროექტების შემდგომ დასრულების, სწრაფი დასრულების აუცილებლობა და ზოგადად ქვეყნის სატრანსპორტო და ლოგისტიკური მიმართულების გაძლიერება. დღევანდელ ფორუმზე ასევე საუბარი შეეხო მთლიანობაში ავიაციის სფეროს და ავიამიმართულებას. ამ მიმართულებით უახლოეს გეგმები წარმოადგინა აეროპორტების გაერთიანებამაც და როგორც ამ მიმართულებით აღნიშნავენ, იგეგმება განსაკუთრებით ქუთაისის აეროპორტის გააქტიურება და დღეს კიდევ ერთხელ გაესვა იმას ხაზი, რომ ირლანდიულ კომპანიასთან აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე შესაძლებელი არის, რომ ირლანდიულ კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები და საკმაოდ აქტიურ ფაზაში არის ეს მოლაპარაკებები. საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს ისეთ სექტორებში, როგორიცაა ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, თუმცა კვლავ არის სამუშაო გასატარებელი ადამიანური კაპიტალის გადამზადების მიმართულებით. გამოწვევად რჩება ის გარემოება, რომ საქართველო მაინც არ არის ჯერჯერობით ცნობადობით გამორჩეული მსოფლიოში. ბევრმა ინვესტორმა არ იცის, თუ რა შესაძლებლობები არსებობს ქვეყანაში. შესაბამისად, კიდევ უფრო მეტია გასაკეთებელი ქვეყნის ცნობადობის გასაზრდელად. ამ მიმართულებით შესაძლოა წინ გადადგმული ნაბიჯი იყოს საელჩოებში ეკონომიკური დესპანების დანიშნაც. საქართველოში საკმაოდ კარგი საინვესტიციო გარემოა, რისი ერთ-ერთი მიზეზიც ევროკავშირთან გაფორმებული ხელშეკრულება და ამ მიმართულებით არსებული შესაძლებლობებია. როდესაც საქართველოში დაფუძნებულ კომპანიას ევროპის ქვეყნებთან თავისუფალი წდომა აქვს, ახლა ერთ-ერთ მთავარი გამოწვევა მდგომარეობს იმაში, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც უკვე დაწყებულია, დროულად დასრულდეს, რათა ქვეყნის სატრანსპორტო მიმართულება კიდევ უფრო განვითარდეს. საშუალება ქონდა გაგვეცნო საზოგადოებისთვის იმ ამბიციური გეგმების შესახებ, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია ავიაციის განვითარების კუთხით, ასევე იმ სტრატეგიის შესახებ, რომელიც გაგვეჩნია კონკრეტულად ქუთაისში, რომ ვაქციოთ ქუთაისი დაბალბიუჯეტიანი შეთავაზების ცენტრად, არა მარტო საქართველოს მოქალაქეებისათვის და ევროპელებისათვის, ამავდროულად რეგიონის მოსახლეობამ მეტი საშუალება ქონდეს იმოგზაუროს ევროკავშირის მიმართულებით. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ექნება პირდაპირი ეკონომიკური სარგებელი ჩვენი ქვეყნისათვის და ამავდროულად განავითარებს ტურიზმს ჩვენ ქვეყანაში. დღევანდელი ფორუმის ფარგლებში ასევე გაიმართა სხვადასხვა თემაზე სადისკუსიო პანელები, მათ შორის საუბარი შეეხო დავების გადაჭრის საკითხებს. როგორც ცნობილი არის, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი ინვესტორები ხშირად საუბრობენ საქართველოში სასამართლო სისტემაში არსებულ გაჭიანურებულ დავებთან დაკავშირებით და დღეს სწორედ სადისკუსიო პანელზე გაიმართა იმ დავების ალტერნატიული მოგვარების მექანიზმების შესახებ პრეზენტაცია, რომელიც სულ მალე საქართველოს მთავრობა გეგმავს, რომ აქტიურად ამუშავდეს, მათ შორის ეს არის მედიაციის მიმართულება. ეს როგორც ვიცით, ეს არის საინვესტიციო ფორუმი, მაგრამ ამ ფორუმის ფარგლებში დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების ჩართვა და თვითონ ბიზნესისთვის ამ მექანიზმებზე ინფორმაციის მიწოდება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამის ორგანიზატორებს და ზოგადად როგორც ვიცი, ეს ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის დაფინანსებით მოხდა და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ, რომ ბიზნესმა გაიგოს, თუ რა შესაძლებლობები აქვს მათი დავების, ბიზნეს დავების მოგვარებისთვის. დღევანდელი შეხვედრა ზუსტად მიეძღვნა დავის ალტერნატიულ მექანიზმებს, ეს არის არბიტრაჟი, ეს არის მედიაცია, სხვა გარკვეული დავების საბჭოები. აი ეს საშუალებები გაცხადებული არის ის, რომ სასამართლო პროცესების გადატვირთვის პროცესებს ნამდვილად შეეშველება, განტვირთავს და მთავარია კიდევ ერთხელ ცნობადობა უფრო მეტი გავაზარდოთ ბიზნესში. გვაქვს ამბიცია, გაცხადებული ასე ვთქვათ პრიორიტეტი იმის თაობაზე, რომ თბილისი ახლო მომავალში იქცეს რეგიონალურ ლიდერად ამ თვალსაზრისით. ბუნებრივია, ამას ჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, ძალიან მნიშვნელოვანი შრომა და ფიქრობთ, რომ ეს უახლოეს პერიოდში მიღწევადი გახლავთ, რაც ყველა შემთხვევაში გააუმჯობესებს ბიზნეს კლიმატს სახელმწიფოში და რეგიონში საზოგადოებრივ. ბიას საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმი წელს უკვე მეოთხე და გამართა და როგორც აღინიშნა, მის ფარგლებში 15-ზე მეტი ქვეყნის 500-ზე მეტი დელეგატი იღებდა მონაწილეობას. დიდი მადლობა ნელსანუ საშუბაშულმა გაგვაცნო, თუ როგორ წარიმართა დღეს ბიას საინვესტიციო ფორუმი, რომელიც